and a... Services there? Nope. სადაც რემლით სავსეა ეს თვე ჩემთვის დევნილმა 28 სექტემბერს დავტოვე ჩემი ქალაქი სოხუმში ჩემი მეგობარი მელოდება იმედია მალე ვნახა სამი წლის ვიყავი სოხუმიდან რო წამოვედი მენატრება 27 წელია რაც აფხაზეთი დავკარგეთ. ო რომ იცოდეთ გული როგორ მткиვა, როგორ მткиვა გული. მე ძალიან მაინტერესებს როგორია სოხუმი. ფრთამოტეხი, მაფშალია, სულგავა. გაგვერტული გაზაფხული ღრია. Zeshes saze arasodes chava Momakodavis akhsareva kvea Dresilori tusis marshim tsqalobs Rogor gakhmas shens perdobze ia Viperplevi mahureli gva შენო თუ პატრონო მქვია საშე ახმათოლიების სისხლი წლებს დავდივარ უძლური და შია უსახკაროს მიყურებს ისხით გულის კდება რომ დევნილი მქვია შენს დასეთრილველებს დას თუ არა გულს დატოვებდიას თუ ჩამიგრავ შემახსენებელ რომ უშენო ჯოჯოხეთი როლეს და მე მომხდა გულზე ტყუპის სანის მის ნასროლი თვია ენგურიდან შენს ხერხე მას ბუმზე უცხე არა სიყვარული გქვია წას შეახმათოლიების სისხლი ძმებს დავდივარ უძლური და ჩია უსახლკაროს მიყურებენ ზიზღის გულის კდება რომ დევნილი მქვია ებარები შენს დასეთვილველეს გას თუ არა გულს დატოვებ ქვია
ჩამოტე ხილმა ფშალიას ვგავა გასულ არაგულს და დომებიას კუთხე არა სიყვარული ქვია Töpfst sauob, ab sehr bara, uft zup, wara.